ეთერშია იმედის კვირა. დღევანდელ გადაცემაში თქვენს თვალწინ ურემი გადაბრუნდება და გზა მერე გამოჩნდება. გლისთავზე სახარებას დაიკითხავენ, კედელს ცერცში აყრიან, მეზობლის თავს ხელს ახლებენ და ფეხებზე დაიკიდებენ, რომ ისიც შინაურია. ხარხართან დააბამენ და ვნახავთ ფესვის ვისთვის ზნეს, მოკლედ, რომ არ გადართოთ, ყველაფერზე ვართ წამსვლელი. ასე, რა არის დღეს ხალხის ეკონომიკური სიუხჭირის მიზეზი? გაუფასურებული ლარი თუ გატუტუცებული დოლარი? ხადური ჭამს ფულს თუ ფული ხადურს? რა გველის წინ, ეკონომიკური კოლაფსი თუ ფინანსური კრიზისი? ყველა ამ კითხვაზე დღეს სტუდიაში პასუხის მისაღებად მოვიწვიეთ ეკონომიკის ექსპერტი თამარ კანკავა. ქალბატონო თამარ, გთხოვთ. გამარჯობა ქალბატონო თამარ. ეხლა მთელი საქართველო ჩვენ გვიყურებს და ხალხს აინტერესებს, სად არის გამოსავალი ამ რთული სიტუაციიდან და არის კი საერთოდ ეს გამოსავალი? როგორ ფიქრობთ თქვენ? მე ვესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ლარის გაუფასურება, ეს არ არის გამოწვეული დოლარის კურსის აწევით. იგი არის გამოწვეული ლარის მყიდველობით უნარიანობის დაცემით, რამაც გამოიწვია მყიდველობით უნარიანობის დაქვეითება ჩვენს ქვეყანაში და გახდა მიზეზი მედიკამენტების ფასის მატების. გასაგებია. ოჩა ისე რა არის ინგა, ეს გადაცემას რეიტინგი უარდებაო და ყურებადობა არ არის, სადაც სკანდალი. ანუ გადართეს ხო არ ხებს? ხო გადართეს და სკანდალი გააკეთეს. ერთი წუთი ხალხატონო თამარ უნდა ადგეთ ერთი წუთით. განაგრძეთ, რაზე საუბრობთ, რა სჭირს ჩვენს ეკონომიკას, დაწვრილებით მოგვიყვებით ამის შესახებ ყველაფერი, გისმენ? ესე იგი, ამას ხელი შეუწყო იმანას, რომ ეკონომიკის 6%-იანი ზრდის მაგივრად ჩვენ მივიღეთ 4%-იანი ზრდა. რამაც გამოიწვია ის, რომ სოფლიო ბანკმა საქართველო მიაკუთვნა B კატეგორიის ქვეყნების რიცხვს, რაც ძალიან სამწუხაროა. ძალიან დიდი მადლობა. აი, ძალიან საიციე ყურებადობა. ძალიან კეთდი, გააგზავნეთ ჩვენ. რა საყოველია, ამ ყველაფერს აქვს თავისი გამოსავალი. ჩემი აზრით, ეს უნდა ვეძიოთ ჩვენ იმაში, რომ ქვეყანაში აუცილებლად უნდა შეიქმნას საწარმოები, სადაც დასაქმდება ჩვენი მოსახლეობა და უნდა შეიქმნას დოვლათი. ჯაჯანიძის შოუს რეიტინგი დაეცა და უნდა შიშველის თორე გიდო რა. ჯაჯანიძის გააგზავნე, ჩვენ გააგზავნე. კარგი, დავწნარდეთ. კარგი, მოდით გადავიდეთ უფრო ცხელ თემებზე. ვინ არის ეგა ყურშიდაშვილი და რა კავშირი აქვს მას საპატრულო უფროსთან, დავით ცინარიძესთან? ინტერნეტში გავრცელებულმა ვიდეომ არნახული პოპულარობა ჰპოვა და დღევანდელ გადაცემაში სწორედ ამ ვიდეოს მთავარი გმირი ეგა ყურშიდაშვილი გვეყოლება სტუმრად. ქალბატონო ეგა, ერთი წუთით. ქალბატონო ეგა, როგორ მოგწონთ, კარგია თუ არა პოპულარობა? გისმენთ? კამერები ხო ჩართულია? რა თქმა უნდა ჩართულია. ინგა დათ. ქალბატონო ეგა, კარგია თუ არა პოპულარობა? რა თქმა უნდა ძალიან კარგია პოპულარობა, იმიტომ რომ მე ძალიან პოპულარული გავხდი, ბევრ გადაცემაში მიმიწვიეს, მაია ასეთიანს ყავდი პროფილში, იმედეც ვიყავი ძალიან ბევრ გადაცემაში ოთარატიშვილთან და თუ შეიძლება მაინც დამთავრდება ეს გადაცემა? რატომ, სადგეჩქარებად? საპატრიო პოლიციის წინ მიხსნიან ვარსკვლავს და როარ დამაგვიანდეს. რატო დაგაჭერა ეგა პატრულმა რა? რატო დაგიწერა 40-ლარიანი ჯარი? იცი რა, თუ 40 ლარზე არ არის, აქ ლაპარაკი რა. პრობლემა არ მაქვს მე 40 ლარზე, უბრალოდ რა, იცი რომ იცი რა არის, დავით აღმაშენებლის საქართველოში, სადაც პატრული აჩერებს გოგოს და აჯარიმებს, უბრალოდ სირცხვილია ესეთ ფაქტი რა. ნუ ფურთხის გიგცი ხარ შენ საქართველო რა, როგორც აი ეს ამბობდა ის პოეტი რო არის, ვინ, რომელი? ირაკლი წერეთელი. ეგ ირაკლია თუ აკაკი გენაცვალე? ხო აი ლამბერსექსუალია, წერებიან ესეთი თეთრ წერებში იყო, რა მნიშვნელობა აქვს?
აი არ მესმის ადამიანი. ერთი კითხვა მაქვს რა შენთან რა ძალიან მაინტერესებს უბრალოდ აი რატომ აგინე პატულს? შეგიძლია პასუხი გამცე ამაზე? პატულს იმიტომ აგინე რომ ესე იგი და ველაპარაკებოდი დათკა სცენარიზეს და ამ დროს ჩაერთო და ვერ გავიგე რა ეს არ არის საკმარისი ისე. რანაირად იქ ვიდეოში საერთოდ არაფერი არ ჩანს რომ რაღაც შეურაცხყოფას არ გაყენებს პატრულს. რანაირად შეურაცხყოფას მაგრამ როგორ არ მაყენებს იქ შეურაცხყოფას მაყენებს ზუსტად შეურაცხყოფას მაყენებს იქ პატრულს. დიახაც ერთი წუთი ბოდიშს ვიხდი. ერთი წუთი ბოდიშს ვიხდი. ხო, ფარმესმის. ტელევიზიიდან მირეკავენ ბოდიში. დიახ. დიახ გისმენთ? რომელი ტელევიზია? კი, მოვალ აუცილებლად საღამოს 8 საათზე უნდა ხა გაითვალისწინეთ რომ უნდა მომაკითხოს თეთრმა ლიმუზინმა. თეთრი ლიმუზინი მოვიდეს, ხო და საგრიმიეროში იყოს, ესე იგი, ბურგუნდიული ღვინო 1700 წლის ორი ჭიქა. შრალი. დიახ, ორი ქოქოსის ეგრეთ წოდებული კაკალი. დიახ, ჩაიწერეთ. და ღანძილი. დიახ, ღანძილი, დიახ, დიახ. ბოდიში ხთი რა არო ეს? განაგზეთ, ჩვენ გისმენთ. მომაკენე შეურაცხყოფა, დიახ, შეურაცხყოფა მომაკენა, დიახ. და ბოდიშის მოხდა სხვა მარაპირებს საზოგადოების მიმართ. რა შეიძლება ბოდიშს? მე მინდა ბოდიში მოუხადო თქვენ საზოგადოებას. მაინც რომ ესე უძლებული რაღაცები ვილაპარაკებ, თქვენ საზოგადოებას მინდა ბოდიში მოუხადო. ბავშვებს გასაგებია. ანუ როგორ თამაშობს? ეგა გასაგებია ყველაფერი, მაგრამ ეხლა მიუზრდელებ. პროდიუსერი მაწყობინებს რომ მაყურებელმა სხვა არხებზე გადართვა დაიწყო და ეგა მეტი აქტიურობა გჭირდება თქვენგან და რამე გააკეთეთ ისეთი რომ რეიტინგ მაიწიოს. ბოდიში ხდი. გამაჩერე მაგ დედა მაგან აბა რამე ხნა ხარ და ვიდე. კარგია. ფათლა ხიო და. კარგი, აიწია თუ და რეიტინგი. გიგი, აიწია, აიწია. კარგი, განვაგზოთ. ეგე. თელაველი გიხამ რა, ეგეც არა საჭირო. ეკა გასაგებია. ეხლა კი მინდა მეორე მხარეს მოусმინოთ და ჩვენ შემოგვიერთება პატრულის თანამშრომელი, რომელიც მოგვიყვება თავის ვერსიად. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. რა სიტყვით თქვენ ამ თემაზე? რა ვიცი, რა უნდა ვთქვა ეხლა, ნუ ეს შემთხვევა მოხდა, დაფიქსირდა და ესეც ვერაფერს ვერ ვიტყვია. ვაიმე, ბოდიში ერთი წუთი რა ხო შეიძლება რომ ჩავერთო? რა თქმა უნდა, შეიძლება. აი ეს რომელი ეკიპაჟია თქვენი ბოდიში? 305. როგორ? 305. 305, ხო? კი. 305-ია, ხო? თქვენი ეკიპაჟი. მანქანაში რო ვიჯექი? მოიცა 305 რომელი ზუსტად ვერ გიხსენებ? მანქანაში რო ვიჯექი? მანქანაში იჯდა ყველა რომელი? აი ეს დედა ლი არა და მეორე თავგასიებული. აა, თავგასიებული. ხო, და ერთი წუთი მომხედეში თავგასიებული და რითერ გაიგე, რომ ეგა ყოშტაშვილი არ უნდა გააჩერო, გაიგე, რა ვერ დაიმახსოვრე ჩემი მანქანის ნომერი, ერთი ამიხსენი რა. ერთი რაღაცა მინდა კითხო რა უბრალოდ რა. გისმენ. მისმენ. გისმენ, კი. შენ შეგიძლია რომ ყოველ დღე მაგალითად მე დაგირეკო 40-ანი ჯარი მაგ გამომიწერო და შენ არ გადამახტებიო. შენ შეგიძლია? არა, ეგ გარშემიძლია ხო 40-ანი რო არ გადა, ეგ გარშემიძლია. ო, აი ცინარიძეს კი შეუძლია. შენ შეგიძლია მაგალითად რომ წითელზე გავიარო მე დავარდიო ძალიან ბევრი მოძრაობა, დავიჯახო ერთ მანქანას, მერე მეორე მანქანას გამოვიდე პატლს ვაგინო და ამაზე არავინ პასუხი არ მომთხოვო. შენ შეგიძლია? რა სლაპა ეგ, ანუ დარღვევა არა, ეგ ნამდვილად არ შემიძლია ხა მაგას. ო, აი ცინარიძეს კი შეუძლია. შენ შეგიძლია ყველები ამის მერე ესე იგი უპასუხებს გებლოდი ქცეოდე მაგალითად ისე იმ თანამდებობაზე იყო და არა ფეხყველაფერ ფეხებზე გეკიდოთ. შეგიძლია? არა, იგივე თანამდებობაზე არ შემიძლია ეგ. აი ცინარიძეს კი შეუძლია. ბოდიში რა იმას შეიძლება ეს კითხვა მაქვს ადამიანთან. მე მაინტერესებს თქვენ რა კომენტარი შეგიძლიათ გააკეთოთ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით უშუალოდ და აი რითი უნდა გაიმართლოთ თავი უბრალოდ. ანუ პატრულს მიმართავთ ხო? დიახ. კარგი, დიდი მადლობა რომ აი მომეცა ამ საშუალება რომ აი ამ კითხვაზე გამეცა პასუხი. მე ხა ეს თალბატონმა და პატრულს ხმა გაუდიში. აი ხომ ხედავთ, პოლიციელი ხმას ვეღარ იღებს, იმიტომ რომ გასასამართლებელი საბუთი არ აქვს არაფერი, ანუ იგი დამნაშავია. დავაგზავნოთ. განვაგზავნოთ. განვაგზავნოთ. დიახ, განვაგზავნოთ. ეხა მე მინდა რა ერთი რაღაცა მინდა თქვა ახალხო, რომ მართლა მინდა რომ რა ვიცი, პატრულს მინდა რომ მართლა ბოდიში მოუხადო რა, მართლა, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ხა გაგაჩერებს ეს ბოდიში მოუხადო კანონს, როდესაც არ გვევთ, ანუ იმისთვის უნდა შეგეძლოთ. არა, მე მართლა ბოდიში ხდით, რომ არა კორექტული ვიყავი ძალიან. ბოდიში ხდით, ესე ბოდიში ესე არ ხდება რა. მართლა ბოდიში. აი ზა მაგ საქმეს ბოდიში არ უშველის რა, ესა თუ შეიძლება რა. იცი რა, მე რო თქვენ ბოდიში ხდი რა, მართლა ბოდიში. მე გეუბნებით კიდე ბოდიში არ უშველის მაგ საქმეს, უნდა გადაიხადო ჯარიმები და ბოდიში მართლა არ არის, გამოსავალი. აბა ხა იდი შენ.
არა, ერთი წამი, ეს უკვე ყოველგვარს გვაცდება. რა ხდება ბოლოს-ბოლოს? პირდაპირ ეთერში ვარ თუ რა არის? რაგინა კაცო, თელაველია, რაგინა. რა თქვია, თელაველია, როგორ შეიძლება ესეთი ბოლოს-ბოლოს ბავშვები უყურებენ ტელევიზორს და სირცხვილი რა არის ეკა, რა საუბარია? ან პატრუს როგორ შეიძლება ესეთი შეურაცხყოფა მიაყენო? რა თქვა, როგორ შეიძლება? აი არ მესმის, მართლა არ მესმის. მოიცა, ვერ გავიგე, პატრული რომ მელაპარაკება მე და მე რო სცენარიზე ზურეკავდა, მეუბნები რომ გამ ეს შეურაცხყოფა არ არის? არ არის, გენაცოლე, არ შეიძლება, როგორ შეიძლება ადამიანს უბრალოდ უშუალოდ მიაყენოს შეურაცხყოფა? რა ხდება, მართლა არ მესმის. სუდელავია, სუგულავია. რა თქვა, სუთელავია, სუგულავია, სირცხვილია, ელემენტარული თავხედობა, მეტი არაფერი არ არის. სირცხვილია, სუთავხედობა. რა სირცხვილია, რა რა დაიდათ ლაპარაკობ, თუთა როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა? მე მართლა არ მესმის რა. სუხერხულია, როგორ შეიძლება? აი და გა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 გ
შოკი! და როგორც გითხარით, მოკლედ, ჩვენ გვიყურებთ, ჩვენ და ნუ გადავთავთ სხვა არხზე. ხომ გითხარით, რეიტინგისთვის ყველაფერზე ვართ წამსვლელი. Კარგად, ბრძანდებოდეთ!